გამოშვებას უცხოეთიდან ხოთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგზავნოთ მით რომლის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატი ოფიციალურად გახდა ფლორიდაში რესპუბლიკელების ხრილობაზე პრეზიდენტობის კანდიდატმა დელეგატებსა და მოსახლეობას სიტყვით მიმართა. მის პოლიტიკურ კარიერაში ეს ყველაზე მნიშვნელოვანი გამოსვლა იყო რესპუბლიკელების პრეზიდენტობის კანდიდატმა ბარაკ ობამას პრეზიდენტობის 4-წლიანი ვადის წარუმატებლობასა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. რომლის ამომრჩევლების გამარჯვების შემთხვევაში 12 მილიონ ახალ სამუშაო ადგილს დაპირდა. Osama Bin Laden's ყველობის შესახებ სკანდალური წიგნის ავტორს პენტაგონის სამხედრო საიდუმლო მასალის გამჟღავნებაში ადანაშაულებს. თავდასხმის უწყება მის წინააღმდეგ შესაძლოა საქმე აღწერს. წიგნის ავტორი ყოფილი ამერიკელი სპეცსაზმელია, რომელიც 2011 წლის მაისში მსოფლიოს ნომერ პირველი ტერორისტის განადგურების სპეცოპერაციაში მონაწილეობდა. როგორც უშუალო თვითმხილველი და მონაწილე წიგნში იგი ამ ოპერაციას დეტალურად აღწერს. არც ისე მარტივი დღე, ასე ქვია სკანდალურ წიგნს, რომლის გამოქვეყნება 11 სექტემბერსაა დაგეგმილი, ავტორი მარკო ოვენის ფსევდონიმს იყენებს. Inside was high value target number 1 and a team of Кайроში სირიის ელჩი ბაშარ ჯაფარი საერთაშორისო საზოგადოებას ქვეყნის ჰუმანიტარულ კრიზისის შექმნაში ადანაშაულებს. ელჩის განცხადებით საერთაშორისო საზოგადოებას სირიის დესტაბილიზაციის დაფარული გეგმა აქვს. კაიროში გამართული შეხვედრის შემდეგ სირიელმა დიპლომატმა კაიროს უშრეების საბჭოს სირიის საქმეების არევაში დასწო ბრალი. სირიის კრიზისთან დაკავშირებით გამართულ უშრეების საბჭოზე ქმედითი ნაბიჯების დაგეგმა კვლავ ვერ მოხერხდა. ბაშარ ჯაფარის აზრით საზღვარგარეთ ბანაკებში მცხოვრებ სირიელებს ტერორისტები ადამიანური იარაღად იყენებენ. Julian Assange იმედოვნებს, რომ ერთი წლის განმავლობაში შვედეთი მის წინააღმდეგ აღძრულ საქმეს შეწყვეტს, მანამდე კი ის ლონდონში ეკვადორის საელჩოში დარჩენას აპირებს, სადაც უკვე ორი თვე აფარებს თავს. WikiLeaks-ის დამფუძნებელმა რამდენიმე დღის წინ ეკვადორის ტელევიზიას ექსკლუზიური ინტერვიუს მისცა. ავსტრალიელმა მეზღვაურებმა ტერიტორიულ წყლებში ბაჰრეინის დაზიანებული სავაჭრო გემი აღმოაჩინეს, სადაც ინდონეზიელი თავშესაფრის მაძიებლები იმყოფებოდნენ. ავსტრალიის სანაპირო დაცვის წევრებმა 55 ადამიანი გადაარჩინეს. ავსტრალიელებმა გადარჩენილი მოქალაქეები ინდონეზიაში დააბრუნეს, მათ შორის ერთი გარდაცვლილი. ჯერჯერობით უცნობია, რამდენი ადამიანი იმყოფებოდა გემზე თავდაპირველად. 2001 წლის შემდეგ წყალში 1000-ზე მეტი ინდონეზიელი დაიღუპა, რომლებიც ავსტრალიაში შეღწევას ცდილობდნენ. გაიროს სულტოლვილთა სააგენტოს განცხადებით, ავსტრალიამ 2011 წელს 11800 თავშესაფრის მაძიებელი მიიღო. ესპანეთის სამხრეთ ნაწილში ტყეში გაჩენილ ხანძარს ვერაქრობენ ცეცხლი. ცნობილ საკურორტო ქალაქ მარბელას უახლოვდება. მიმდებარე ტერიტორიაზე სასტუმროებიდან და საცხოვრებელი სახლებიდან ხალხის ევაკუაცია მიმდინარეობს. ტყეში ხანძარი ჰაერის მაღალმა ტემპერატურამ და გვალვამ გამოიწვია. ცეცხლის გავრცელებას ქარი უწყობს ხელს. განადგურებულია 1000 ჰექტარის ფართობის ტყის მასივი. სახანძრო სამუშაოებში 250 მეხანძრე და ავიაციაა ჩართული. კოლუმბიამ და სამხრეთ კორეამ თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებას მოაწერეს ხელი. დოკუმენტი ძალაში 2013 წლიდან შევა. ორ ქვეყანას შორის მოლაპარაკება 2009 წელს დაიწყო. მეტი ცნობით შეთანხმების ხელმოწერა სამხრეთ კორეის პრეზიდენტის კოლუმბიაში ვიზიტმა დააჩქარა. ორ ქვეყანას შორის საკმაოდ ინტენსიური სავაჭრო კავშირებია. საექსპორტო ბრუნვა 2 მილიარდ დოლარს აჭარბებს. კოლუმბიასა და სამხრეთ კორეას შორის დიპლომატიური ურთიერთობები 1962 წელს გაფორმდა. ინოვაცია ოფთალმოლოგიაში ავსტრალიელმა მეცნიერებმა ხელოვნური ბადურა შექმნეს, რომელმაც უსინათლოებ შეიძლება მხედველობა ნაწილობრივ დაუბრუნოს. კვლევები ამ მიმართულებით მელბორნის სამედიცინო ცენტრში უკვე მრავალი წელია ტარდება. ეს ქალბატონი პირველი პაციენტია, რომელსაც ავსტრალიელმა ექიმებმა ახლად გამოგონილი ბიონიკური ხედვის აპარატი დაუმაგრეს. 4 საათნახევრიანი ოპერაცია მას მაისში ჩაუტარდა. აპარატი კი 2 თვის შემდეგ პირველად გამოცადეს. It was really funny when it was switched on. როდესაც აპარატი ჩაერთო, თავიდან ძალიან სასაცილო იყო. თვალები დაჭყეტილი მქონდა და მოლოდინში ვიყავი, თუმცა არ ვიცოდი რას ველოდებოდი. შემდეგ კი უცებ რაღაცა მდიდკოს გაიფწყინა და სხვადასხვა ფორმის თეთრი და შავი ხაზები და ფორმები გამოჩნდა. ამ ყველაფერს არ ველოდი. საოცარი შეგრძნება მქონდა. ბიონიკური თვალის აპარატი მელბურნის თვალის კლინიკაში შექმნეს. ხელსაწყო ელექტროდების საშუალებით ბადურის სტიმულირებას ახდენს. პაციენტს ბადურის უკან ელექტროსტიმულატორი აქვს დამაგრებული, რომელიც მავთულით ყურს უკან აპარატთანაა მიერთებული. ეს სისტემა კი გარე სტიმულატორს უერთდება, რომელიც ინსტიტუტში შეუქმნით. აპარატის იდეა ის არის, რომ მან ბადურის სტიმულირება მოახდინოს, რათა თვალმა შუქის პატარა წინწკლები აღიქვას, რაც პაციენტს დიდი საგნების ფორმისა და ყვანილობის დანახვის საშუალებას მისცემს.
ავსტრალიელი მეცნიერები თვალის აპარატის დასახვეწად მუშაობას განაგრძობენ. ხელოვნური ბადურა საცდელად კიდევ ორ პაციენტს გადაუნერგეს. პოსტოპერაციული პერიოდის შემდეგ კი მათ აპარატს შეუერთებენ და წელიწად-ნახევრის განმავლობაში დააკვირდებიან. Archonebi Angola, she atasra, Samus, that Hutmetal, Stamog, the Blobby, Smopov, Bisham, the Queran, she did Mesami Archonebi, Dardebadam, she at million of the Adamian Mirabs, one of the Lobas. Martoli Bartis leader, Jose Eduardo dos Santos, Imedonops, from President of Hutit Litkaihans Lives. Miss Mantower Mamozinal, the game, National Rikav, she is leader, Isaia, Samakuam, Kismisemis, process, she darbo, Biscamo, Keshay, and a Sachi, or research on the Gomisieshi. Angola's constituency, Gamer Jobuli Party, leader, President, is post automatura Daika, of Sarchi, on the Campanistros, or we party as Sigari Bisada Utanas or Bistaz Lives. Philippines, the Thailand, the Japanese, the Delphine, the Nadiro, the Sukzala, the Namkot, the Japanese, the Salcho, the Tensa protest to Axia Gaimer, the Romans, the Delphine, the Nadiro, the Sakzala, the Delphine, the Nadiro, the Japanese tradition, the Pevri delicatessis, the Delphine, the Vesha, the Horses, the Zadeba. The Japanese, the Pirate, the Holz, the Urat, Orieta, the Semet, the Delphine, the Nadurdeba.